ციხეში გადაღებული შემზარავი კადრების შემდეგ უკვე გათავისუფლებული პატიმრები დუმილს არღვევენ, მათ შორის აბასთუმანში მცხოვრები რევაზ ოქრომელიძე, რომელიც იხსენებს, როგორც ცემეს გლდანის იზოლატორში ახლა დაპატიმრებულები. ყოფილი მსჯავრდებული ხვდება, რომ იზოლატორის შესასვლელში მდგარი ბადრაგი ციხეში ყველა შემცვლელ პატიმარს ფიზიკურად უსწორდებოდა. ის ხმაური ღამე დღე შუადღე ყოველთვის ის ვუთ ტირილი და კვდეს შეიძლება ვიცოც ზოგიო გვაბრაზებ ნახეთ და ის ესენი უკვე შეცვლები იყვნენ მე ვან გრანიციხეში უკავები 4 წუთი და გამოვედ და ქვია გირაოს საშუალებით გამომიყვალეს და მე აქ ცოდოხარ რაღაც პროკურატურა ნუ თავის და ესე მასლაკერო იქიდან მე სოცხალი არ გამოვიდოდი